როცა ამ პროდუქტზე ვეუნები ადამიანებს, რომ იცით რა, ესეთი ორი ბოთლი, ანუ 1 ლიტრა ჯდება 660 ლარი, მეუნებენ, უი როგორი ძვირია. გააჩნია რასთან შედარებით. აი მოდით შედარება გავაკეთოთ, ხო? აი თითო სახსარში ქართული ფასებით 3 გრამი ჰიალურონის ინიექცია ჯდება 800-900 ლარი. შედარებისთვის რო გავამარტივოთ, ნუ 630 ვთქვათ, ვითომ ერთ სახსარში ჯდება 3 ინიექცია, გითხარით 630 ლარი. და შემოქმედს რომ მოусმინოთ დუშეკს, ადამიანი ამბობს, რომ ეს არის საზომი ჭიქა 30 მილილიტრი ილევა დილას უზმოზე. თქვენ იკეთებთ 240 სახსარი გაქვთ სულ 240-ვე სახსარში 16 ინიექციაც და ერთი თვის განმავლობაში 540. ეხა მითხარით, რომელი უფრო ძვირია? ერთ სახსარში 3 ინიექცია 900 ლარად თუ 240-ვე სახსარში 540 ინიექცია 630 ლარად?